ებსაც მისცემენ პასუხისმგებაში ხვალ როცა მოუხსნიან სადეპუტატო იმუნიტეტს, სამ პარტიას მოგეხსენებათ უხსნიან იმუნიტეტს, გახარიას პარტიას გარდა სამივე დარჩენილს, ვინც იქ იყო ყველას სისხლის სამართლის. ანუ ანგარიშსადებასთან დაკავებებით. არა, მე მოხსნა არ მჭირდება, ისედაც შემიძლიათ ანუ არა მაქვს მე იმუნიტეტი, მაგრამ დანარჩენებს ნიკა მელიას პირველ რიგში, იმიტომ რომ ნახეთ რომ დაკავებული იყო, ჩვენი კოალიციის სხვა ლიდერებსაც სავარაუდოდ ხვალ ასევე წარუდგენენ ბრალს, იმიტომ რომ უხსნიან მანდატებს. მტკიცებულებების სასამართლოში აპირებთ თქვენ რომ გაარღვიოთ? არა, ცხადია, მე ნახევარი ჩემი პარტია გაიარა ამ თვეების განმავლობაში ციხეში. ადმინისტრაციულით ნაწილად სისხლით და ეხლა კიდე არიან ადამიანები, ამ წუთში მარტო დიმაა, მაგრამ ნუ იცით რომ ლიდერი საერთოდ ყველა იყო ციხეში ბოლო ორი თვის განმავლობაში და ნუ ნახოთ ეხლა ჩვენთვის ეს ბრძოლა გასაგებია, რასაც უკავშირდება, ჩვენ ვიცით ვის წინააღმდეგ ვიბრძვით და მზად ვართ იმისთვის, რომ ციხეშიც ვიყოთ, ეს საჭიროა. ძალიან დიდი მადლობა, თქვენ მოусმინეთ ნიკა გვარამიას.